ვექტორულ ნამრავლზე ვისაუბრეთ ასე თუ ისე სიღრმისეულად და მოდი გავიხსენოთ მაგნეტიზმში სად დაგვჭირდა ზუსტად ვექტორული ნამრავლი. ესე იგი, ვთქვით, რომ ძალა, რომლითაც მაგნიტური ველი მოქმედებს მოძრავ მუხტზე, F ძალა, გამოითვლება შემდეგნაირად. ეს არის მუხტი, გამრავლებული სიჩქარის და მაგნიტური ველის დაძაბულობის ვექტორულ ნამრავლზე, ანუ მოძრავი მუხტის სიჩქარის და მაგნიტური ველის დაძაბულობის ვექტორულ ნამრავლზე, და აი ეს არის ის გამოსახულება, რომელიც პრაქტიკულად განმარტავს მაგნიტურ ველს და მაგნეტიზმისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ რეალურად მაგნიტური ველი რაღაცნაირად მოძრავ მუხტებთან არის დაკავშირებული და მათზე მოქმედებით არის მნიშვნელოვნად განმარტებული, ხო? მოდი გავიხსენოთ ისიც, რა იყო ერთეული მაგნიტური ველის. ეს იყო 1 ტესლა და 1 ტესლა არის ნიუტონი, ნუ შემეძლო დამეწერა ტესლა ქართულად, მაგრამ ტეს დავწერა ამჯერად. ნიუტონი გამრავლებული პრინციპში უცხოვრასოს თუ წერ, მოდი უცხოვრად დავწერა მათაც. ანუ ლათინური აღნიშნეთ. ნიუტონი გამრავლებული წამზე და გაყოფილი კულონი გამრავლებული მეტრზე. და მოდი ქართულადაც დავწეროთ, ეს არის 1 ტესლა, და ხშირად ტოტი აღნიშნავენ ხოლმე, და მოდი ქართულადაც ბარემ ნიუტონი გამრავლებული წამზე, შეფარდებული კულონი გამრავლებული მეტრზე. კარგი ბატონო, ეხლა მოდი გავარჩიოთ რაღაცა მაგალითი, კონკრეტული მაგალითი ავიღოთ. წარმოვიდგინოთ, რომ გვაქვს მაგნიტური ველი და იმისთვის, რომ ვაჩვენოთ ამ მაგნიტური ველის მიმართულება, აი ესეთ ნახაზს გავაკეთებ. თითქოს ეს მაგნიტური ველი გამოდის ეკრანიდან, ანუ ასეთ სიმბოლოს როცა აღნიშნავთ, იმედია გახსოვთ, ეს არის თითქოს ის არი მოდის ჩვენსკენ, ამიტომ ჩვენკენ, ამიტომ აი ეს წერტილი და წრე რეალურად წარმოადგენს იმ კონუსს, ასე ვთქვათ, იმ ისრის წვეთს, რომელსაც ხედავთ, რომელიც ჩვენკენ მოდის. და ვთქვათ, ვიცი, რომ რაღაც დამოხტული ნაწილი, კი მაგალითად პროტონი მიემართება, ეს არის ჩვენი პროტონი და მიემართება აი ამ მაგნიტური ველისკენ და ვიცით, რომ ამის სიჩქარე, ხო, მოდი ამას რა დავინდოთ და რა ვწერდი, წავშლი. ამის სიჩქარე V, აი ესე დავწერ V პროტონის, არის ვთქვათ 6 გამრავლებული 10-ის მე-7-ზე მეტრი შეფარდებული წამთან. ანუ დაახლოებით, კი არა, ნუ ხო, ზუსტად მე-5-დი არის სინათლის სიჩქარის, თუ 3-ჯერ 10-ის მე-8-ზე ჩავთვლით სინათლის სიჩქარეს. ასევე ვიცით, ამ მაგნიტური ველის დაძაბულობა რა არის? ესე იგი B მაგნიტური ველის არის, ვთქვათ, 0.5 ტესლა. ესე დავწეროთ. და მაინტერესებს ორი რამ, მაინტერესებს რა იქნება სიდიდე იმ ძალის, რომელიც იმოქმედებს აი ამ პროტონზე, და რა იქნება მოქმედი ძალის მიმართულება. ახლა არ დამიწერია პროტონის მუხტი მოცემული აქ მაქვს თუ არა, იმიტომ რომ სიმდურში ცნობილია პროტონის მუხტი, ხა? პროტონის მუხტი იგივე არის ელექტრონის მუხტი, და ელექტრონის მუხტზე ვიცით, რომ ეს არის 1 უკვე შემეშალა მინუს, ნიშნავენ ის ეს მინუს 1.6 გამრავლებული 10-ის მინუს -19-ზე კულონი, ამიტომ პროტონის მუხტი, რომელსაც მოდი დავარქმევ ასე, Q პროტონის იქნება უბრალოდ 1.6 გამრავლებული 10-ის -19-ზე ნიშანი, ორივეგან არ უნდა შევცვალოთ, ეს არის ხარისხი, ეს არის პლუს მინუს ნიშანი, ხო? დადებითია თუ არ ყოფითი რიცხვი. კულონი. ესე იგი იგივე არის ეს მუხტი, რაც ელექტრონის მუხტი, ამიტომ აღარ დავწერე, თითქოს უნდა მომეფიქრებინა რა იქნებოდა. ეხლა მოდი ნახოთ ჯერ სიდიდე რა იქნება. სიდიდის საპოვნელად უბრალოდ დამჭირდება, რომ გავამრავლო მუხტის და ამ სიჩქარის და მაგნიტური ველის დაძაბულობის სიდიდეები ერთმანეთს, ანუ მიმართულებაზე არ ვღელავ. ხა, რადგან მინდა ვიპოვო მხოლოდ სიდიდე, ჯერ მხოლოდ სიდიდით ვარ დაინტერესებული. ეს იქნება Q პროტონის, ანუ პროტონის მუხტი, გამრავლებული V-ზე, გამრავლებული B-ზე და გამრავლებული sinus θ-ზე, ხო? ანუ თქვით, რომ ვექტორული ნამრავლი რეალურად არის აი ეს. ეხლა, ცხადია ისევ სიდიდეს ვეძებ, ამიტომ ჯერ მიმართულებებზე არაფერი ინფორმაცია აქ არ მიწერი. ახლა რა იქნება sinus θ? უბრალოდ θ რა იქნება? ახლა თუ დაუკვირდებით, ეს მაგნიტური ველი, ამ მაგნიტური ველის აღმნიშვნელი ვექტორები, რომ წარმოვიდგინოთ, გამოდიან ეკრანიდან. ანუ აი ამ ეკრანის სიბრტყეს გაკვეთენ, რაღაცნაირად მათი მართობული არიან, ხო? უბრალოდ მათი კი არა, და მისი მართობული არიან ამ სიბრტყის. და ამ დროს ეს პროტონი თვითონ ამ სიბრტყეში მოძრაობს. რეალურად გამოდის, რომ რადგან ეს პროტონი ამ სიბრტყეში მოძრაობს და ამ დროს ეს მაგნიტური ველის ძალწირები არის მართობული ამ სიბრტყის, ამ პროტონის სიჩქარის ვექტორი მართობული არის ამ მაგნიტური ველის ძალწირების.
ეს ნიშნავს, რომ მათ შორის არის 90 გრადუსი, ხო? მართობულები არიან ერთმანეთის. და თუ მართობულები არიან, მაშინ ვიცი, რომ სინუსი 90 გრადუსზე იქნება ერთი სტოლი, შესაბამისად ეს წევრი პირდაპირ იქნება 1 და აი თუ გახსოვთ რა იყო ვექტორული ნამრავლის იდეა, რომ მხოლოდ მართობულ კომპონენტებს ვითვალისწინებთ, ხო, სინუსზე და მაგიტომ არის. მაგრამ მთელი ვექტორები თუ ერთმანეთის მართობულია, ანუ მთლიანი V თუ მთლიანი B მართობულია, მაშინ პირდაპირ ამ ორ ვექტორს ვამრავლებთ ერთმანეთზე და მართლაც აი V ჯერ B გამოგვივიდა, იმიტომ რომ სინუს თეტა არის 1, როცა თეტა არის 90. ესე იგი უბრალოდ უნდა ჩავყარო ახლა აქ რიცხვები და ვიპოვი f-ის სიდიდეს. ვიცი რომ ეს q არის 1.6 გამომრავლოთ 10-ის მინუს 19-ზე, v არის 6 გამომრავლოთ 10-ის მე-7-ზე და 0.5 ტესლა გვაქვს b, ხო? 0.5. კარგი ბატონო, ახლა ეს რა გამოვა? 1.6 გამრავლებული, ნუ 9.6 არის 3 და ხარისხები რომ შევკრიბოთ, ეს იქნება 10-ის მინუს 12. ანუ ეს გამოგვივიდა 4.8 გამომრავლოთ 10-ის მინუს 12-ზე, რადგან ძალას ვეძებთ, ეს იქნება ნიუტონი. ესე იგი, ეს ნაწილი გავარკვიეთ. ახლა მოდის უფრო საინტერესო ნაწილი და ამაში უნდა გავوارჯიშდეთ კარგად. უნდა გავიგოთ რა არის მიმართულება ამ მიღებული ძალის, ხო? მიღებული კი არა და იმ ძალის, რომლითაც მოქმედებს მაგნიტური ველი აი ამ პროტონზე, ამ მოძრავ პროტონზე. ახლა მოდი ისევ გავიხსენოთ მარჯვენა ხელის წესი. გჭირდება რომ, მოდი მივაწერ კიდეც, გჭირდება რომ პირველ ადგილას რაც წერია ამ ვექტორულ ნამრავლში, მაგას შეესაბამებოდეს საჩვენებელი თითი, ესე იგი საჩვენებელი და მეორე ადგილას რაც წერია, მაგას შეესაბამებოდეს შუა. და მაშინ იმ ვექტორს, რასაც მივიღებთ ამათი გამრავლების შედეგად, ვექტორულად გამრავლების შედეგად, იქნება ცერა თითი. ანუ ცერა თითის მიმართულებას დაემთხვევა. ეხლა, მოდი წარმოვიდგინოთ, როგორ შეიძლება ამ ვითარებას მივამსგავსოთ მარჯვენა ხელი. უნდა საჩვენებელი თითი გავიშვიროთ მარჯვნივ, ხო? და შუა თითი უნდა იყოს გამოშვერილი, ნუ ჩვენკენ რეალურად, იმიტომ რომ ამ ეკრანს როგორც უყურებ და როგორც მოდის ჩემკენ ეს მაგნიტური ველი, ისე უნდა მოდიოდეს შუა თითი ამ შემთხვევაში. ამიტომ მიახლოებით დავხატავ ხო პრეტენზია არ მაქვს კარგი ხელის ნახაზე. ანუ ეს ხელი არ არის. მიახლოებით ვეცდები რომ დაიხატოთ დაახლოებით როგორ უნდა გამოიყურებოდეს ხელი იმისთვის რომ გამოვიყენო ეს წესი ამ ვითარებაში. ეს იქნება ჩვენი დარჩენილი ორი თითი, რომელსაც არ ვიყენებთ ამ სიტუაციაში. შემდეგ ეს არის შუა თითი, რომელიც გამოშვერილი არის აი როგორც ეს მაგნიტური ველი ეგრეთ ჩვენკენ და ეს არის გაშვერილი საჩვენებელი თითი მარჯვნივ. ძალიან სქელი საჩვენებელი თითიც არ გვინდა. და ბოლოს გურჩება ცერა თითი. რაღაცა აი ასე. დაახლოებით აი ესე. და თუ შეუსაბამებთ ამ ვექტორებს, ეს არის პროტონის მიმართულება. მოდი დავწერო ამას V-ის მიმართულება უბრალოდ. შემდეგ ეს ემთხვევა, აი ეს ემთხვევა B-ის მიმართულებას. როგორც თქვი, პირველ ადგილას წერია V, ამიტომ საჩვენებელი, მეორე ადგილას არის B, ამიტომ შუა თითი. და გამოგვივიდა რომ ძალა რომელიც იმოქმედებს, ანუ რა ძალასაც მივიღებთ, რომელიც იმოქმედებს ამ პროტონზე, იქნება ქვემოთ მიმართული. ესე იგი ეს არის ჩვენი F. ეხლა რა გამოვიდა ესე იგი რომ ეს პროტონი რომ შემოვა აი ამ ველში, მის მიმართ, ანუ თქვათ აი აქ არის შემოსული ეხლა ეს პროტონი აი ამ ველში, ხო? მის მიმართ იმოქმედებს აი ესეთი მიმართულების მქონე F ძალა. და ამ დროს სიჩქარე ამ პროტონის მიმართული არის მარჯვნივ. ანუ ამ სიჩქარის მართობულად იმოქმედებს ეს ძალა. და რა ვიცით ჩვენ წრიული მოძრაობიდან? ვიცით რომ როცა რაღაცა სიჩქარით მივდივარ და ამ დროს ამის მართობული ძალა მოქმედებს, მე რეალურად დავიწყებ წრეზე სიარულს, ხო? იმიტომ რომ ესე ნელ-ნელა, ანუ ყოველ წერტილში მთლიან ამ მაგნიტურ ველის ამ მაგნიტურ ველში სანამ იქნება ეს პროტონი, ყოველთვის მისი სიჩქარის მართობული იქნება ეს მოქმედი ძალა მაგნიტურ ველის მხრიდან და ამიტომ რეალურად დააწყებინებს ამას წრეზე სიარულს, რაც ძალიან საინტერესო ეფექტი არის და მე ძალიან ხიბლავს პირადად. ნუ ეს მაგზამის კარგი წრე არ გამომივიდა ახლა, მაგრამ იდეას ხვდებით, ხო? მოკლედ, რადგან მართობული არის, რადგან მართობულად შევიდა ეს სიჩქარე, რადგან პროტონი შევიდა მართობულად აი ამ მაგნიტურ ველში და რადგან მისი სიჩქარე ესე იგი იყო მართობული მაგნიტურ ველის ძალწირების, მივიღე მე ძალა, რომელიც მიმართული არის აი ესე ქვემოთ, რადგან მართობული იყო, მაგიტომ გამომივიდა მთლიანი ნამრავლი, ხო, ვესი ბეზე. და ეს ძალა რადგან მართობული არის მისი სიჩქარის, გამოდის რომ ეს პროტონი იმოძრავებს წრეზე.
არ მინდა არასწორად გაიგოთ, ოღონდ მიზეზი ის კი არ არის, რომ F-ი მართო, ანუ უფრო სწორად რომ ვთქვა, F-ი რომ მართობული არის V-სი, მაგის მიზეზი ის კი არა, რომ V-დაბეც მართობულები იყვნენ. მიზეზი არის ის, რომ V-დაბე ვექტორულად გამრავლდნენ. სრულად მართობულები რომც არ ყოფილიყვნენ და მაგალითად ესე კუთხით შესულიყო პროტონი, მაინც მათი მართობული კომპონენტები გამრავლდებოდნენ და რეალურად ვექტორული ნამრავლის შინაარსი ის არის, რომ ბოლოს რა ვექტორსაც მივიღებდი, მაინც ამათი მართობული იქნებოდა. ამიტომ ყველა ვარიანტში, რომ შევა რაღაც დამუხტული ნაწილაკი აი ამ სივრცეში, შედეგი იქნება ის, რომ დაიწყებს რაღაცნაირად, ნუ წრეზე თუ არა სპირალზე სიარულს, ანუ რეალურად რაღაც მიმართულებით თან წავა, მაგრამ თან წრეზეც იმოძრავებს გარკვეულ სიბრტყეში და ამიტომ სპირალური მოძრავა გამოვა. ნუ მოკლედ ამას მერე კიდევ ჩაუღრმავდებით, მაგრამ კარგი არის, რომ უკვე ვიყენებთ ჩვენი მარჯვენა ხელის წესს და ადგენთ არამხოლოდ სიდიდეს მოქმედი ძალის, არამედ მიმართულებასაც და საინტერესო ეფექტს ჰქონია თურმე ადგილი ასეთ დროს.